ვისარყოლია მაგრამ საფლავში არ ჩახულა. გარეგ დავყროვდი. რატო დაყროვდი? დიმიტრიჩი, ა? აი მაგარი სიმღერა დედას გეფიცები თანჭკვიანური. აი მელოდია სარა, აი ძალიან მაგარი ლექსია, კრაზეთ დადებული რა. აი უყური თანჭკვიანური. აი უყური შაყვარებული. ხო. ტუფლი არ არის. გაცვითო მერე. აი გე გამაიცვალო. კიდე მაქვს სასმლის სუნი. არ ვიცი, რა მაჩვენე.
ჩემ ცხოვრებაში არავისთვის არაფერი არ მითხოვე. ახლა გთხოვ. არა როგორც მომთილი, არც როგორც ცაცია. გთხოვ როგორც мама. როგორც ჩემ შვილს ისე გთხოვ ელენე. ну как ты решила ჩემი ხელით მოკლა. აი ტრეი ახედა. გადა მანქანი ფოზო. დაახვიე. ისრა შენ ნაბიჯვარო დაჭაქი მოდი დაფუჩი მის ისავით მარიამი ვალე როგორ ხარ დედა დამურა სახში წაგიყვან გენაცვალე მეში არ მინდა საყუსიანი დაი мама დამშვიდე დაი мама შენ შემოგელე ნუტერი ხარ ყველაფერი კარგად იქნება мама я интересная схема блядь да ехла раунд окна да надо даублидот ჯერ არა შენ საერთოდ გავანადგურო ეგე. აი ეგე. შენ იმიტომ გთხოვე ჩამოსვლა რომ ძალიან ბევრ ხალხს იცნობ აქაც რუსეთშიც. უცხოეთშიც. გვერდზე დამიდექი ბაბული გაზმე. Без проблем. Зурико. შენ ხოიც შენი სისხლი ნახოცი ხარ. შენ ხელში გაზდილი ბიჭი ხარ. ყოველთვის ერთად ვიქნებით, мама.